ჯერჯერობით უცნობია, როდის ეკდება საკუთარი გერბი და დროშა ოზურგეთის მუნიციპალიტეტს, მაგრამ 6 წლიანი მუშაობის შემდეგ სპეციალურმა კომისიამ 3 გერბის და 1 დროშის ნიმუში საზოგადოებრივ დარბაზს 16 თებერვალს წარუდგინა. თუ რატომ გაგრძელდა 6 წელი გერბზე და დროშაზე მუშაობა, ამასთან დაკავშირებით ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ავთანდილ მექვაბიშვილი ასეთ კომენტარს აკეთებს. მე მესმის საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდია, მოგეხსენებათ, ხოდ რამდენიმე მუნიციპალიტეტი დარჩა, ჯერჯერობით თუ არ აქვს ჩვენ სამართლებრივი გერბი და დროშა. ჩვენ ბევრს მუშაობდით ამ საკითხზე, ეს არ არის თემა, რომ რაღაც გაამზადო, დახატო და ასე მიიღო. არის ზოგჯერ პროცესი ხანგრძლივდება. სიმართლე გითხრათ, კმაყოფილი საზოგადოების აქტივობითაც არ ვიყავით, საზოგადოებას მეტი უნდა ეაქტიურა, შეიძლება მას უკეთეს შედეგი დამდგარიყო. ყოველ შემთხვევაში ახლა ძალიან გვაქვს გერბისა და დროშის ვარიანტები საბოლოოდ შეჯერებული. საზოგადოებრივი დარბაზის წევრებს გერბის ნიმუშზე შავი ფერი არ მოეწოდათ და სხდომაზე შემდეგი სახის კომენტარები გააკეთეს. მაგრამ ერთი ხარველს ჩემი აზრით ესა შავი ფერი, რომელიც ძალიან ცუდ ასოციაციას იწვევს, ჩემში პირადად მე არავის არ მოახერხა. შავი ფერი დასაგებია რომ ურეკი იგი, მაგრამ შავი ფერი ჩვენ დროშაზე გახსოვთ რა ასოციაციას იწვევდა, საშინელი ასოციაციას და არ არის ესეთი ფერი რომ გვამშვენებდეს. ლურჯი ფერი არის უფლის საყვარელი ფერი, არჩეულია ლურჯი ფერი. რახან უფლის ფერია? გავაკეთოთ ლურჯის ფერად.